მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ინტერესისთვის. მინდა რომ ეს ფორმატი იყოს ტრადიციული ჩვენ შორის თანამშრომლობისთვის. ჩვენ მქონდა შეხვედრა ერთხელ, ეს არის რიგით მეორე შეხვედრა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან, ექსპერტებთან, აკადემიური წრის წარმომადგენლებთან და დღეს, როდესაც თუმცა განსხვავება მინდა ამ ორ შეხვედრას შორის დაგანახოთ, კერძოდ მაშინ გეგმაში მქონდა ის რეფორმები, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში უკვე გავატარეთ და გვაქვს კიდევ სერიოზული გეგმები რომ გავატაროთ, ასე რომ გარკვეული ეტაპები თანამშრომლობისა და შეხვედრებისა დაუთმობთ ალბათ ამ მეორე შეხვედრის ფარგლებში უკვე მიღწეულ შედეგებს და შემდგომი უკვე გეგმების შესახებაც ინფორმაციას მოგაწვით. თქვენ იცით რომ დავიწყეთ ნატოს კვირეულის ფარგლებში აქტიურად შეხვედრები როგორც სტუდენტებთან, ისე დიპლომატიური წარმომადგენლობებთან და ერთ-ერთი ფორმატი შეხვედრისა მქონდა სწორედ არასამთავრობო სექტორთან გათვალისწინებული. ხვალ გვაქვს ასევე პარლამენტში, კომიტეტის ფარგლებში პრეზენტაცია დაგეგმილი, ეს რომ ეს ეძღვნება სწორედ ამ ნატოს კვირეულს და ახლა ნატოს კვირეულზეა საუბარი. მინდა ძირითადად ჩვენი ტრანსფორმაციის გეგმები და ის მიღწევები, რასაც მივახციეთ ამ ხნის განმავლობაში, დაუკავშიროს სწორედ ნატოს მიერ განსაზღვრულ პრიორიტეტებს და მინდა გაუწყოთ, რომ ყველაფერი, რაც გავაკეთეთ, იყო გააზრებული სწორედ სისტემური თვალსაზრისით იმ სტრატეგიასთან მიმართებაში, რაც ნატომ დაისახა, განსაკუთრებით 2014 წლის შემდეგ, უელსის სამიტზე და ვარშავის სამიტზე 2016 წელს. მინდა ამ სტრატეგიის 4 ძირითადი მიმართულება თქვენ წინაშე ისევ წარმოვაჩინო და ამ ფორმატში გაჩვენო თუ რამდენად იყო თავსებადი ჩვენი გეგმები სწორედ აი ამ სტრატეგიულ მიმართულებებთან. პირველი, რაც ნატომ უელსის სამიტზე განაცხადა, განსაკუთრებით იმ კრიზისის შემდეგ, რომელიც შეიქმნა უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებში, გახდათ თავდაცვის უნარიანობის ამაღლება, გახდათ შეკავების ახალი პოლიტიკის ფორმირება და მდგრადობის გაძლიერება. ჩვენც როგორც ნატოს პარტნიორმა ქვეყანამ ამ მიმართულებით თითქმის ჩვენი რეფორმების დიდი ნაწილი ამ სტრატეგიული მიმართულების ფარგლებში გავატარეთ. მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ სამართლიანი დაფინანსება, კერძოდ თავდაცვის ბიუჯეტის იცით 2%-იანი მთლიან შიდა პროდუქტთან თავსებადობა და აღჭურვილობის მიმართულებით გარკვეული ასევე პროცენტული მაჩვენებლების უზრუნველყოფა, ამაზეც გავამახვილებ ჩემს მოხსენებაში ყურადღებას. მესამე, ეს გახლავთ ასევე უსაფრთხოება რეგიონში, კერძოდ ალიანსის წევრ ქვეყნების სამეზობლო რეგიონებზეა საუბარი. ამ მიმართულებით ჩვენ როგორც შავი ზღვის აუზის ქვეყანამ და ნატოს საიმედო პარტნიორმა გარკვეული წინადადებები შევთავაზეთ ნატოს და ესეც არის ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება, რომელიც ჩვენს თანამშრომლობაში ნატოსთან აისახა და მეოთხე მიმართულება ეს გახლავთ საერთაშორისო მისიებში ჩვენი მონაწილეობა, განსაკუთრებით იცით რომ ნატოსთვისაც ერთ-ერთი პრიორიტეტულია როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ისე ევროკავშირთან ურთიერთობა. მინდა სწორედ ამ კონტექსტში, ამ 4 სტრატეგიული მიმართულების კონტექსტში დაგანახოთ თუ რამდენად თავსებადია ჩვენი ტრანსფორმაციის გეგმა და სტრატეგია ნატოს ტრანსფორმაციის გეგმასთან და სტრატეგიასთან და რას ვაკეთებთ როგორც ერთ-ერთი ყველაზე საიმედო პარტნიორი ნატოსი ცალკეულად ნატოსთან მიმართებაში, ისე რეგიონში სხვა ქვეყნებთან ურთიერთობაში ორმხრივი თუ მრავალმხრივი ურთიერთობის ფორმატში. დავიწყოთ პირველი სტრატეგიული მიმართულებით, ეს არის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, ეს არის მდგრადობის უზრუნველყოფა და ეს არის ზოგადად საბრძოლო მზადყოფნის გაძლიერება. ეს არის არამხოლოდ საქართველოს ნომერ პირველი ამოცანა, არამედ ნატოს წევრი ყველა ქვეყნის ამოცანა უკრაინის კრიზისის შემდეგ და მათ შორის პარტნიორი ქვეყნებისთვისაც, როგორც საქართველოა. თუმცა მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ერთ გარემოებაზე, რომ ყველა ქვეყანას ბუნებრივია ინდივიდუალური პრობლემები აქვს, ინდივიდუალური სპეციფიკა, ამიტომ ამოცანებით, რომელიც აი ამ სტრატეგიული მიმართულების ფარგლებში შეიძლება დაისახოს, იქნებოდა ბუნებრივია ინდივიდუალური. რა ინდივიდუალური და სპეციფიკური პრობლემების წინაშე იდგა საქართველოს, იმისთვის რომ ამ მთავარი სტრატეგიული ამოცანებისთვის ადეკვატურად ეპასუხა. პირველი ეს ჩვენ სწორედ პირველ ფორმატში შეხვედრისა აღვნიშნეთ, გახდათ ის რომ მცირე იყო ფინანსები მობილიზებული თავდაცვის ბიუჯეტში, სწორედ თავდაცვის უნარიანობის ასამაღლებლად, კერძოდ გეტყვით რომ
70%-მდე თითქმის ეთმობოდა პერსონალის სახელფასო უზრუნველყოფას, სოციალურ უზრუნველყოფას, ეს იყო ნომერ პირველი გამოწვევა, ანუ არ იყო თანხები ადეკვატურად მიმართული სწორედ საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებისკენ. ეს წლების განმავლობაში პრობლემა იდენტიფიცირებული იყო თავდაცვის სამინისტროში, უბრალოდ ჩვენ გადავდგით ქმედითი ნაბიჯები ამ პრობლემის აღმოფხვისა და უკვე თანხების მიზნობრივად სწორედ თავდაცვის უნარიანობისკენ მიმართვის კუთხით. ასევე იყო გაზრდილი ბიუროკრატიული აპარატი, მე გეტყვით ერთ პატარა მაგალითსაც კერძოდ და ამ პრობლემებზე მე უფრო ჩავშლი. იყო ეგრეთ წოდებული ვარსკვლავიანი თანამდებობები, თქვენ იცით, ვინც ჩახედულია საქმეში ასეთი დაახლოებით 3000 აღემატებოდა, ეს თავის დროზე შეიქმნა, რატო ამახვილებ ამაზე განსაკუთრებულ ყურადღებას, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ყველა შტატს ჭირდება კვალიფიკაცია, საკვალიფიკაციო მოთხოვნები, იქნება ეს სამხედრო პერსონალი თუ სამოქალაქო პერსონალი, მაგრამ იყო სიმახინჯე ჩვენ თავდაცვის უწყებაში წლების განმავლობაში, აქ ლაპარაკი 20 წელზე, როდესაც შემოიღეს ერთგვარი ვარსკვლავიანი თანამდებობის სისტემა, რომელიც არავითარ საკვალიფიკაციო მოთხოვნას კანდიდატისთვის არ ითვალისწინებდა. ანუ ერთპიროვნულად მინის შეეძლო დაენიშნა და ამ მახინჯმა ტენდენცია მიიღო ისეთი ხასიათი, რომ იმ რეფორმების გატარებამდე 3000 აღემატებოდა ვარსკვლავიანი თანამდებობების. თქვენ ჩანგალს გულისხმობთ, რომ იქაც შეიძლება დანიშნულიყო იქაც, ხო? ვარსკვლავიანის და სამოქალაქო. სამოქალაქო შეიძლება ყოფილიყო, ეს მარტო სამოქალაქოზე არა, ეს სამხედრო პირი შეიძლება ყოფილიყო. შესაძლოა აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ხო, არ ვიცი ახლა რა ტერმინები არსებობდა ამისთვის. მე ამ ტერმინს ვიცნობ, ხო, ორმაგის არის, ეს ეგრეთ წოდებულიანი ვარსკვლავი, რომელსაც თქვათ მიანიჭებდნენ, იყო იმისთვის, რომ გარკვეული მისი სახელფასო უზრუნველყოფა მომხდარიყო, თუ რა იყო მიზეზები, ამაზე მე ცალკე ვისაუბროთ. ასევე, როდესაც ბიუროკრატიაზე ვსაუბრობ, იყო გაზრდილი ძალიან დიდი უმაღლეს ოფიცერთა კატეგორიები, საშტატო კატეგორიები. შესაბამისად ეს ქმნიდა დამატებით პრობლემას, ეგრეთ წოდებული პირამიდის პრობლემას, ანუ პირამიდა იმისთვის არსებობს სამხედრო უწყებებში, რომ განსაკუთრებით კარიერულ წინსვლას შეუწყოს ხელი. ანუ პირამიდის თავში უნდა იყოს რაც შეიძლება ნაკლები უმაღლესი ოფიცრების კატეგორია იმისთვის, რომ დაბალს ჰქონდეს მოტივაცია და არა მხოლოდ მოტივაცია, არამედ წინსვლის რეალური შესაძლებლობაც, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს პირამიდა უკუღმა იყო გაბერილი უმაღლესი ოფიცრების საშტატო ნუსხით, შესაბამისად დაბალ რგოლს მოტივაციაც არ ჰქონდა და არავითარ კარიერულ წინსვლის შესაძლებლობაც. ეს პირამიდა დღეს არის გასწორებული, ჩვენ ახლა უბრალოდ სლაიდები არ გვაქვს, მაგრამ ეს შეგვიძლია მე მოგაწოდოთ კიდევაც, მრავალჯერ ასეთ სლაიდები წავდექით ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თუ სხვების წინაშე და ეხლა უკვე ეს უზრუნველყოფს სწორედ ამ ეს იყო ერთ-ერთი პრობლემა, ეხლა მე პრობლემასთან ერთად გადაჭრის თქვი ორიოდი სიტყვით არა უშავს. შემდეგ იყო ასევე განსაკუთრებული პრობლემა იყო ცენტრალიზებული მართვის, ანუ ჩვენი რეალობა როგორია, შეიძლება ომის შემთხვევაში დასავლეთი აღმოსავლეთს მოწყდეს, ამიტომ თითოეულ ბრიგადას უნდა ჰქონდეს თვითმყოფადობის რეალური შესაძლებლობები. კერძოდ ეს იმას ნიშნავს, რომ არა მხოლოდ ცენტრზე იყოს დამოკიდებული, არამედ დეცენტრალიზებული ახსულებაც შეეძლოს, ამიტომ ესეც ერთგვარი პრობლემა იყო, გეტყვით ამ მიმართულებებით რა გავაკეთეთ. ასევე პრობლემა იყო ის, რომ და ცენტრალური პრობლემა, რაც გითხარით, საბრძოლო მზადყოფნა. ზოგადად საბრძოლო მზადყოფნა რამდენიმე კრიტერიუმით განისაზღვრება. ერთი არის დაკომპლექტების რაოდენობა, ხარისხი, მეორე ეს არის აღჭურვილობა ამ ბრიგადების, ბატალიონების, ასეულების თუ სხვების და მესამე ეს გახლავთ ასევე მუდმივი წვრთნები, ანუ ამ სამი კრიტერიუმით ფასდება კლასიკურად საბრძოლო მზადყოფნა. ამ მიმართულებით ბუნებრივია შემდეგ მეოთხე ეს არის უკვე ამის მდგრადობა, ანუ შენარჩუნების მაღალი ხარისხი. და ამ მიმართულებით ჩვენ სერიოზულ პრობლემებს წავაწყდით და გეტყვით ახლა რა გავაკეთეთ სწორედ ამ პრობლემების აღმოფხვის მიზნით. ანუ იმ სტრატეგიული პირველი მიმართულების ფარგლებში, რაც არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ნატოს ალიანსის წევრი ქვეყნებისთვის და პარტნიორი ქვეყნებისთვის იყო ნომერ პირველი ამოცანა, საქართველოს თავისი სპეციფიკური პრობლემების აღქმის კვალობაზე შეიმუშავა ადეკვატური გადაჭრის გზები. პირველი ახლა რახან პირამიდაზე ვსაუბრობდი და ვთქვი, ეს პრობლემა როგორ აღმოვხარით, დიდ ყურადღებას აღარ გავამახვილებ, კერძოდ რას გავაკეთებ, განსაკუთრებულ აქცენტს რაზე გავაკეთებ. პირველი დავიწყეთ ოპტიმიზაცია რეორგანიზაციით. ოპტიმიზაცია რეორგანიზაცია შეეხო როგორც
გენერალურ შტაბს, ისე შეიარაღებულ ძალებს. გენერალურ შტაბში ჩვენ როგორ გავაკეთეთ, კერძოდ სტანდარტიზაცია დავამკვიდრეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ იყო მაგალითად ცალკეულ მიმართულებებში 5 ან მეტი დეპარტამენტი, ვთქვით, რომ დეპარტამენტების რაოდენობა უნდა იყოს მხოლოდ მიმართულებების მიხედვით 3, თავად დეპარტამენტებშიც სამმართველოების რაოდენობა უნდა იყოს 2 ან 3, რაც შეეხება დეპოლკოვნიკების, ანუ შტატო კატეგორიებს, რაც პირამიდის უზრუნველყოფს დღეს, ეს არის ის, რომ დეპარტამენტის უფროსი ან მოადგილე ან სამმართველოს უფროსი ყოფილიყო მხოლოდ პოლკოვნიკის საშტატო კატეგორიით დანიშნული ასეთ თანამდებობებზე, ანუ შევამცირეთ, იყო უფრო მეტი, ეს მინიმუმამდე დავიყვანეთ იმ ოპტიმალურ სტანდარტზე, რომელიც ნატოში აღიარებული. ასევე ჩვენ გადავდგით ოპტიმიზაციისა და რეორგანიზაციის კუთხით, როდესაც ვსაუბრობ, ნატო სტანდარტი არის, თუ ვთქვი, რომ 70%-ს აღწევდა თითქმის სახელმწიფო და სოციალური უზრუნველყოფა, ნატო სტანდარტი არის 55%. ამიტომ ქმედითი ნაბიჯები გადავდგით იმისთვის, რომ განსაკუთრებით სამოქალაქო პერსონალის რაოდენობა შეგვემცირებინა და განსაკუთრებით და რატომ მინდოდა თქვენ ცნობიერებაში ეს აღქმულიყო პირველ რიგში როგორც პრობლემა ვარსკვლავიანი თანამდებობების ხარჯზე. და რატო გქონდა ლეგიტიმური საფუძველი ამის, იმიტომ რომ თუ ყოველგვარი კვალიფიკაციის გარეშე დაინიშნა 3000-ზე მეტი თანამშრომელი, ბუნებრივია, ჩნდება ლოგიკური კითხვა, რომ პირველ რიგში სწორედ მათი კვალიფიკაცია შემოწმდეს და სწორედ მათი ოპტიმიზაციის საფუძველზე მოხდეს კადრების შემცირება და თანხების დაზოგვა. ჩვენ ამ მიზნით ჩავატარეთ სპეციალური შევარჩიეთ კომისიები, ქვეკომისიები, მოვიწვიეთ ასევე სამხედრო სპეციალისტები ჩვენი უწყების ფარგლებში, რომელთაც მიეცათ შესაძლებლობა 4000-ზე მეტ და ამ ვარსკვლავიან თანამდებობებთან ერთად ხელოვნებაში მაქვს ასევე შტატგარეშე მოსამსახურები გასაუბრებოდნენ მათ და ამ ობიექტური კრიტერიუმების და ობიექტური შეფასების საფუძველზე დაედოთ სურათი, თუ ვინ გჭირდება ამ ვარსკვლავიანი თანამდებობებიდან და ვინ არ გჭირდება, ანუ ის სისტემა სწორედ კვალიფიკაციის შესაბამისად ყოფილიყო დაკომპლექტებული. და ამ რეორგანიზაციის შედეგად ჩვენ მოგვიწია დაახლოებით უბრალოდ ციფრებს გეტყვით 1750 სამოქალაქო პირის კადრების განკარგულებაში გადაყვანა, 2009 ოფიცრის ასევე კადრების განკარგულება, უბრალოდ 209 უკაცრავად 209 ოფიცრის უმაღლესი რანგის ოფიცრებზეა საუბარი. პირველად საქართველოს ისტორიაში გავეცით 5 მილიონზე მეტი კომპენსაცია, მათ კომპენსაციები დაურიგდათ. და პატარა ირონიულ გადახვევას გავაკეთებ ზოგიერთმა 1-2-მა თქვა, რომ ძალადობას ჰქონდა, ანუ თითქოს და ვაიძულეთ არა და 153-ს ჰქონდა სურვილი კიდევ მიიღო კომპენსაცია, ვიცი ახლა ძალადობის რიგში იდგნენ თუ როგორი ინტერპრეტაცია ვიცი ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყო რა თქმა უნდა ნება სრულზე, ეს იყო ასაკიდან გამომდინარე, ეს იყო ასევე იმ მოთხოვნებიდან გამომდინარე, რომელიც აგვისტოს უბრალოდ გაზაფხულიდან თავდაცვის უწყებაში იქნება აპრობირებული, როდესაც ჩვენ გარკვეული სტანდარტები უნდა შევამოიღოთ ფიზიკური ტესტირების კუთხით, იმისთვის რომ შევარჩიოთ მაქსიმალურად კვალიფიციური და მაქსიმალურად ადეკვატურები ამ ცალკეული ფუნქციებისთვის კადრები და შესაბამისად ზოგმა გამომდინარე თავისი ასაკიდან გამომდინარე თავისი ფიზიკური შესაძლებლობა და უარი თქვა და ისურვა სხვათა შორის კომპენსაციის მოცულობა რიგ შემთხვევაში ძალიან მაღალი იყო. აი ერთ გენერალს მივეცეთ ხელზე 45000 ლარიც კი, ასე რომ მინიმალური იყო სურმაო. კი ბატონო. ასე რომ რო შევაჯამო, ჩვენ სამართლიანობის პრინციპით ხელმძღვანელობდით, პირველ რიგში ვაფასებდით მათ შესაძლებლობებს, ოფიცრებს კი თუ ქონდათ შესაძლებლობა რჩებოდნენ, მაგრამ ასევე ალტერნატივას თავაზობდით, რომ წასვლის შემთხვევაში კომპენსაციები აიღოთ და ბევრმა მათგანმა არჩია სწორედ კომპენსაციის აღება, ხოლო ნაწილი ვინც დარჩა, ბუნებრივია განაგრძობს და თუ აი მათ ექნება შესაძლებლობა, სწორედ აი ამ ეს 200-დან უკვე გონდა 20-იანი სამხედროს შესრულებული? ნაწილს უმეტესობას ჰქონდა, ნაწილს რამდენიმე წელი ჰქონდა, მაგალითად გვენერლის მაგალითზე 2 წელი ჰქონდა დარჩენილი და ეს კომპენსაციებიც განისაზღვრა იმ წლების მიხედვით, რაც ჰქონდათ დარჩენილი. სამხედრო პენსიას ვეღარ აიღებს, იმიტომ როგორც 20 წლის სამსახურში უნდა იყოს, ვეღარ აიღებს. არა, იმ პენსიას ვეღარ აიღებს. ეს მათი სურვილი იყო, აქ არავინ არ ზღუდავდა მათ, ბუნებრივია, ასაკის მიხედვით ხდება, მათ შორის ფიზიკური მომზადების სტანდარტების. კი ბატონო. ვისაც ქონდა ის იმათთვის არ მიგიციათ. ვისაც ისედაც გასდიოდა, ხო? იმათ მიეცეთ კომპენსაცია. არა, ვისაც ნებისმიერ, მათ შორის ერთ წელი ვისაც ქონდა, რატომაც არა, კი?
შეზღუდვა არ თუ ქონდა სრული წასვლის და ერთბაშად აიღო ამ ხელმოცულობის თანხა მივეცით მათაც კომპენსაცია. აი მოდით კითხვა პასუხს თუ გინდათ მე ხა აი ყველაფერს ერთიანად შევაჯამებ და მე დარწმუნებული ვარ უფრო საინტერესო და ცოცხალი გამოვა დისკუსიის რეჟიმში, კითხვა პასუხის რეჟიმში. მაშინ მოდით აი გავაგრძელებთ მოკლედ ამ პირველი სტრატეგიული მიმართულების ფარგლებში გეტყვით რომ 32 მილიონის დანაზოგი მოხდა. ეს თანხები სწორად მიმართულია და ნატო სტანდარტია სწორედ იმისკენ რომ მოხდეს მეტის ჩადება აღჭურვილობასა და ინფრასტრუქტურის გაძლიერებაში. ჩვენი გეგმა არის რომ და როდესაც გითხარით ის სამი კომპონენტი საბრძოლო მზადყოფნისა, რაც გულისხმობს აღჭურვილობასთან ერთად საწვრთნელი ინფრასტრუქტურის არსებობა, სწორედ ამ მიმართულებით იქნება ესე იგი მიმართული. პირველ რიგში ჩვენ აი მინდა პრიორიტეტი გითხრათ. წელს უკვე ვიწყებთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად საბრძოლო მზადყოფნის ცენტრის მშენებლობა სავარაუდოდ აზიანში. ეს იქნება მართლაც უპრეცედენტო ერთობლივი ცენტრი რეგიონში, ამაზე დიდი ხნის მუშაობა მიმდინარეობდა, ჩემი მოსვლის პირველი დღიდანვე გახდით გერმანიაში ანალოგიური ცენტრი იქაც ნანახეს ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა და ჩვენ 10 მილიონს ჩვენი თანხიდან ამ დაზოგილი თანხიდან მიმართავთ სწორედ ამ ცენტრის მშენებლობაში. და ბუნებრივია შემდეგ იწყება ამერიკასთან ერთად საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა, ეს არის ძალიან ამბიციური პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს 9 ქვეითი ბატალიონის მომზადებას, თუმცა მანამდე საჭიროა ბუნებრივია ამ ინფრასტრუქტურის არსებობა, შესაბამისი ნატოს ადეკვატური აღჭურვილობის არსებობა და აი აქ ჩვენ ფულს ვდებთ აი ამ ჩვენი დანაზოგებიდან გამომდინარე. მეორე მიმართულება ერთ-ერთი გახლავთ ასევე, როდესაც მე გითხარით, რომ საბრძოლო მზადყოფნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის აღჭურვილობა. თქვენ იცით, რომ ჩვენ როდესაც დავიწყეთ მუშაობა აღჭურვილობისთვის მხოლოდ 2% იყო გამოყოფილი. ჩვენი მიზანია ეს გავაცხადეთ საჯაროდ. ნატოს მე გითხარით ერთ-ერთი მეორე მიმართულება სწორედ ეს არის აღჭურვილობა. 20% უნდა იყოს ბიუჯეტის თანხებისა სწორედ აღჭურვილობისკენ მიმართული. ჩვენ დავისახეთ ამბიცია, რომ ეს იყოს 2020 წლისთვის რეალისტურს გეუბნებით 15%-იანი. თუ მოგვეცა მეტი შესაძლებლობა, ბუნებრივია ამბიცია გვექნება, რომ 20% იყოს, მაგრამ ამ მიმართულებით უკვე წელსვე გადავდგით ნაბიჯები და ის 2% გახდა 6%, ანუ სამჯერ გავზარდეთ და ყოველი წელი იქნება მზარდი ამ მიმართულებით, განსაკუთრებით მინდა გითხრათ, რომ საჰაერო თავდაცვის სისტემის შეძენა ამ მოცემულობა საგრძნობლად გაზრდის. თქვენ იცით, რომ მე ინტენსიურად მუშაობ ამ კონტრაქტის რეალიზებაზე. ახლა ერთ კვირაში ვესტუმრები საფრანგეთს კვლავ შეხვედრა მექნება მინისთან, რათა კიდევ ერთხელ ჩვენ გარკვეული ამ შეთანხმების დეტალები გავიაროთ და ის სრულიში მოვიყვანოთ. ასე რომ, როდესაც აღჭურვილობაზე საუბრობ, ეს კომპლექსური, მე მინდა ასევე ძალიან მაგარი ინფორმაცია გითხრათ თქვენ, კერძოდ საქართველოს ისტორიაში პირველად ჩვენ ოფიციალურად მივმართეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ბუნებრივია ეს იყო ერთობლივი შეთანხმების საფუძველზე და არა ახლა მხოლოდ ჩემი სურვილის საფუძველზე, რომ მივიღოთ სერიოზული ანტისატანკო შეიარაღებაც. ეს პირველი გეუბნებით თქვენ და შესაბამისად ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. რომ არ ყოფილიყო კარგი სიგნალები, ბუნებრივია მარტო ჩემი ინიციატივით ამ წინადადების ოფიციალური შეთავაზება არ მოხდებოდა. ასე რომ ძალიან ეს არის ერთგვარი აღიარება იმ პროგრესისა, რაც ჩვენ ამ მიმართულებით გავატარეთ და შესაბამისად აღჭურვილობის კუთხით ჩვენ 5 მიმართულება გვაქვს მოდერნიზაციის დაგეგმილი. ეს არის ანტისაჰაერო, რაზეც გითხარით, ანტისატანკო, არტილერიის გაძლიერება პირველ რიგში, ასევე სადაზვერო შესაძლებლობების გაძლიერება და ნატოს თავსებადი საცეცხლე აღჭურვილობის შეძენა. ეს იქნება 5 მიმართულება, სადაც ეს მოხდება ამ თანხების აკუმულირება. მაგრამ ძალიან მოკლედ გეტყვით აი პირველი მიმართულების ფარგლებში, ესე იგი ჩვენს გეგმებზე, კერძოდ აი დაკომპლექტების ნაწილში, კერძოდ ითქვა მე საჯაროდაც მოვისმინე და მე გთხოვთ, რომ მაქსიმალურად კრიტიკულებიც იყოთ, რომ თითქოს და ჩვენ აი ბრიგადებს ვაუქმებთ და ასე შემდეგ, რომ მეხუთე ბრიგადა გავაუქმეთ, ესეც იყო სწორედ თავდაცვის სამეურნეობის გაძლიერებისკენ მიმართული პრინციპული ნაბიჯი. მეცაც გეტყვით, ნატოსგან მოვიდა რეკომენდაცია, რომ განა 4, არამედ სასურველია თქვენნაირ პატარა ქვეყანას 2 ბრიგადა ყავდესო, ანუ არ ვიცი მე ის კრიტიკის ავტორი როგორ გასცემს ასეთ რეკომენდაციებს პასუხს, მით უფრო როდესაც ნატო სტანდარტების თავსებადობაზე აპელირებენ ხოლმე. ასე რომ
რატო იყო ეს პირველ რიგში? იმიტომ რომ დაკომპლექტების პრობლემა იყო ერთგვარი ბრიგადებში, თან ბრიგადების რაოდენობა ჩვენ ნატო სტანდარტებზე დავიყვანეთ. თუ იყო 3500-იანი, გავხადეთ 3000, თუ ბატალიონები იყო 650, გავხადეთ 550, ეს არის ნატო სტანდარტები და რატომ პირველ რიგში, როდესაც რეფორმებზე ვსაუბრობ, ასევე მინდა თქვენ ყურადღება გავამახვილო შემდეგზე, რომ შეერაღებული ნაწილები უნდა იყოს მოქნილი პირველ რიგში რაოდენობიდან გამომდინარე, უნდა იყოს ადაპტირებადი, უნდა შეეძლოს რეალური საფრთხის ადეკვატურად პასუხისგაცემა და უნდა იყოს თვითმყოფადი, ანუ თავში რაც გითხარით, ანუ უნდა შეეძლოს რეალურ სიტუაციაში თუ მოწყდა ცენტრს დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღება, ანუ დეცენტრალიზებული აღსრულების უნარიც უნდა გქონდეს. ანუ თვითქმარი უნდა იყოს და ასევე რაც მნიშვნელოვანია დაბალანსებული. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ ჩვენ მექანიზირებული ჯავსანშტატანკო ელემენტები, ასევე საბრძოლო, სამანევრო, მხარდაჭერისა და უზრუნველყოფის ელემენტები თანაბრად გავანაწილეთ ამ რეორგანიზაციის და ოპტიმიზაციის შედეგად, ანუ დავაბალანსეთ. ანუ შევქმნით სტანდარტი დაბალანსებული, სადაც თითოეული ელემენტი, რომელიც ჩამოთვალე არის თანაბრად წარმოდგენილი. ანუ არ უნდა იყოს ერთი ბრიგადა პრივილეგირებული, ქონდეს ყველაფერი და დანარჩენს ნაკლებად. არამედ გადავწყვიტეთ, რომ იყოს სრულად დაკომპლექტებული, ანუ 95%-ია ნატო სტანდარტი დაკომპლექტების კუთხით, იყოს აღჭურვილი სათანადოდ და იყოს მოქნილი, დაბალანსებული და ადაპტირებადი და რა თქმა უნდა თვითმყოფადი ელემენტები, როგორც გითხარით. ანუ ეს არის მოკლედ იმ პირველი მიმართულების ფარგლებში, რაც ნატომ დასახა თავის სტრატეგიულ გეგმებში, ნაბიჯები, რაც საქართველოს გადადგა 32 მილიონიდან გითხარით, რომ ბევრი წავა აღჭურვილობაში, ბევრი წავა ინფრასტრუქტურის გაძლიერებაში, განსაკუთრებით ის ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაგეგმილ საბრძოლო მომზადების ცენტრის მნიშვნელობაზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო და მე აი ერთგვარად გვისარგებლებ შემთხვევით და გითხრათ, გთხოვთ ერთისფრივ ვიყოთ კრიტიკულები, ბუნებრივია, მაგრამ ის რაც ასევე პოზიტიურია, რაც ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული ინტერესისთვის არის მნიშვნელოვანი, თქვენ გაქვთ ძალიან დიდი ლეგიტიმაცია საზოგადოების დარწმუნებისა, თქვენ გაქვთ ძალიან დიდი ლეგიტიმაცია სტრატეგიული კომუნიკაციისა, იმისთვის რომ საზოგადოებას ამ ნაბიჯების და მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ამ ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელების მნიშვნელობაზე ინფორმაცია მიაწოდოთ, ასე რომ აქ თქვენი შესაძლებლობები დიდია და ეს ერთგვარი თხოვნაც მინდა დავაფიქსირო, თუმცა ისიც ვთქვი, რომ კრიტიკულებიც იყავით თქო. ასე რომ ეხლა რაც შეეხება მესამე მიმართულების აღჭურვილობაზე გითხარით მოკლედ და ამაზე მე კითხვა-პასუხის რეჟიმში დავკონკრეტდეთ, რაც შეეხება მესამე მიმართულება სტაბილურობის უზრუნველყოფა სამეზობლოში, ეს იყო ნატოს ერთ-ერთი ცენტრალური მიმართულება, მესამე განსაკუთრებით ბოლო ორი სამიტის მიერ განსაზღვრული. აქაც ჩვენ წავდექით იანვარში ნატოს წინაშე კონკრეტული გეგმით, თუ როგორ შეიძლება შავი ზღვის აუზში უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში იყოს საქართველოს ჩართული, როგორც ალიანსის წევრ ქვეყნებთან, ისე პარტნიორ ქვეყნებთან ერთად და ეს წინადადებები შემიძლია მე დისკუსიის ფორმატში უფრო დეტალურად გაგაცნოთ და მეოთხე მიმართულება, რაც არის ნატოს მიმართულება, ეს არის ევროკავშირთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის გაძლიერება. ჩვენი მხრიდან გაიცით, რომ გარკვეული პროგრესი გვაქვს ევროკავშირთან მიმართებაში, ვიზა ლიბერალიზაციის საქმეში და ასევე ესეც ერთგვარი დამსახურება სწორედ იმისა, რასაც ვაკეთებთ გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში ჩვენ ჯარისკაცებთან და ოფიცრებთან ერთად. ჩვენ ამ მისიებს ვაგრძელებთ, საერთაშორისო მისიებს ავღანეთში, მალიში გვყავს ერთი ოფიცერი, გვყავს ცენტრალური აფრიკის ქვეყნებში, იანვარში თუ თებერვალის დასაწყისში 20-ეული მივავლინეთ ევროკავშირის ეგიდით, ასევე გაეროს ეგიდით გვყავს 3 ოფიცერი ავღანეთში. ჩვენ ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ჩვენი შეერაღებული ძალების საერთაშორისო წვრთნებში ჩართულობას, მიმართულებით ეს გაძლიერდება. გარკვეულმა ქვეყანამ გამოხატა სურვილი, რომ მეტი საჯარისო შემადგენლობა გამოგზავნოს საქართველოში. თქვენ იცით, რომ დიდი პაუზის შემდეგ ჰქონდა, აქ მხედველობაში მაქვს Noble Partner, Agile Spirit და ასე შემდეგ, ნატო საქართველოს წვრთნებიც ჩავატარეთ, სწორედ ნატოსა და საქართველოს ერთობლივი წვრთნებისა და შეფასების ცენტრში 2016 წლის ნოემბერში იგეგმება 2018 წელს მორიგი წვრთნების ჩატარება. ჩვენ ასევე მინდა საერთაშორისო ურთიერთობებს ვეხები განსაკუთრებულად თქვენი ყურადღება ჩემ პოლიტიკას
მივაყურო, რომელიც ამ მიმართულებით დავისახე. თქვენ იცით, რომ პირველი საერთაშორისო ვიზიტი ევროპის წევრ ქვეყნებში მქონდა შვედეთსა და ფინეთში, შემდეგ ესტონეთში, ეს გამიზნულად გავაკეთე, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ქვეყნები არის, შვედეთზე და ფინეთზე საუბარი, ნატოს არაწევრი ქვეყნები, პარტნიორი ქვეყნები, რომელიც ჩვენთან ერთად არიან მაღალი შესაძლებლობის ქვეყნების ჯგუფში. და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ვაწყდებით 2014 წლის შემდეგ რუსულ აგრესიას, განსაკუთრებით მცირე ერების წინაშე და განსაკუთრებით სამეზობლო ქვეყნების წინაშე, ერთობლივი მიდგომები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთგვარი რკალის შეკვრა. ამას ემსახურებოდა ჩემი ვიზიტიც უკრაინაში, ეხლა ხან გახდით, მე მგონი 7 წლიანი პაუზის შემდეგ, თავდაცვის მინისტრი არ ყოფილა უკრაინაში და დავსახეთ სწორედ თანამშრომლობა როგორც ერთობლივი წვრთნების ფორმატში, ისე საერთო სტრატეგიებისა და მიდგომების შემუშავების ფორმატში. ერთ-ერთი ასეთი მიმართულება გახლავთ, რაც უნდა მეთქვა დაკომპლექტებისა და იმ სტრატეგიული თავდაცვის უნარიანობის ამაღლების ნაწილში გახლავთ წვევამდელთა სისტემის აღდგენაც. თქვენ იცით, რომ ძველი SDR ითვალისწინებდა პროფესიული არმიის ჩამოყალიბებას, მაგრამ ბუნებრივია რეალობები იცვლება, გამოწვევები იცვლება, შესაბამისად ქვეყნებს, რომელსაც არ ჰქონდა წვევამდელთა სისტემა, ამ გამოწვევების ადეკვატურად უკვე მის შექმნის სასიცოცხლო აუცილებლობაზე საუბრობენ ჩვენთან ერთად. ჩვენ სწორედ ამ რეალობიდან გამომდინარე, სწორედ შვედეთთან უბრალოდ ჯერ ლიტვამ 2016 წლის დასაწყისში, თუ უფრო მანამდე 15-ში 2017 წლის 2 თებერვალს უკვე შვედეთმა და ერთადერთი ქვეყანა გადარჩა ლატვია, რომელიც ასევე სერიოზულად განიხილავს წვევადელთა სისტემის აღდგენას, აღვადგინეთ ეს სისტემა, ასე რომ როდესაც ამ ქვეყნებთან თანამშრომლობის განსაკუთრებულ აქცენტზე ვსაუბრობ, ხედველობაში მაქვს რუსულ აგრესიასთან საერთო ადეკვატური პასუხების შემუშავება, მათ შორის ტოტალური თავდაცვის კონცეფციის ცხოვრებაში გატარების კუთხით. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ფორმატი თანამშრომლობის, ყავდა ნორვეგიის მინისტრი, ახლა ხან სხვა ველოდები ლიტვის თავდაცვის მინისტრს და გვინდა პირდაპირ გაუწყოთ, რომ არის დიდი სურვილი და მზაობა, ეს წინადადება ჩემგან მოდიოდა ამ შეხვედრებზე, რომ საქართველო გამხდარიყო სკანდინავია, ბალტიის ქვეყნების თავდაცვის თანამშრომლობის ფორმატის ასოცირებული წევრი. ეს თანხმობა ჩვენ გვაქვს და დიდი ალბათობით, იმიტომ რომ პირად საუბარში ყველა მინისტრი დაეთანხმა, მაისში იქნება ეს ფორმატი პირველ რიგში, როდესაც განიხილავენ საქართველოს ასოცირების შესაძლებლობას და დიდი ალბათობით შემოდგომაზე სიგნალები არის პოზიტივისკენ, გვექნება ეს შესაძლებლობა. ეს ფორმატი გვაძლევს სწორედ აი ამ საერთო დისკუსიებში ჩართულობის შესაძლებლობას, საერთო სტრატეგიების შემუშავების შესაძლებლობას და ამ რუსული აგრესიის წინააღმდეგ ერთობლივი, რა თქმა უნდა, ერთობლივი ამასვე უკავშირდება ჩვენი იდეები დაკავშირებული მობილიზაციის და რეზერვის სისტემასთან. თქვენ იცით, რომ ეს ქვეყნები განსაკუთრებით გამოირჩევა ამ მიმართულებით და ჩვენ უკვე გვაქვს კონკრეტული წინადადებები. მე ვიცი, რომ ჩემი მინისტრის ასევე მოადგილის ორგანიზებით იყო შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან ამ ფორმატში, თქვენთან აქ დიაბის სკოლაში. ასევე შევხვდით, თუ არ ვცდები, ხო, გქონდა კომიტეტის ფარგლებში ძალიან ინტენსიური განხილვა, ეხლა უშიშროების საბჭო დარჩა და შემდეგ უკვე მაისის თვეში, თქვენც თუ გაქვთ ცალკეულ სურვილი უკრავ ეს დისკუსია იყოს განახლებული თქვენ ჩართულობით, ვზადვართ, მაისის თვეში უკვე საკანონმდებლო წინადადებით გსურს ჩავერთოთ. ანუ ეს ყველაფერი ემსახურება ერთიანად სწორედ რას? ნატოს მიერ განსაზღვრული საბრძოლო მზადყოფნის ამაღლების სტრატეგიულ კურსს, რომელიც უკავშირდება პირველ რიგში ჩვენ თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას, ჩვენი მდგრადობის უზრუნველყოფას, აი რახან მდგრადობაზე ვსაუბრობ, ორიოდე სიტყვა მინდა ამასაც დაუთმო თქვენი ყურადღება. კერძოდ მდგრადობა არ გულისხმობს მხოლოდ სამხედრო კომპონენტის მზაობას, არამედ გულისხმობს საზოგადოების ფაქტიურ ჩართულობას, ინფორმირებას, უბრალოდ უწყებად შორის თანამშრომლობის მაღალ ხარისხს და ყველა ეროვნული რესურსის მობილიზებას ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისთვის. ამისთვის ჩვენ გვჭირდება პრაქტიკული, მათ შორის მეცადინეობებიც, ანუ პრაქტიკული წვრთნებიც, იქნება ეს დიდგორის თუ სხვა, უმაღლეს თანამდებობის პირთა ჩართულობით მაქსიმალურად. ამისთვის ჩვენ გვჭირდება ასევე მეტი სტრატეგიული კომუნიკაცია საზოგადოებასთან, იმიტომ რომ მდგრადობა გულისხმობს პირველ რიგში სწორედ ამ ცნობიერების მაქსიმალურ ამაღლებას, რათა არ გქონდეს დეზინფორმაციას, რუსულ პროპაგანდას გაღვივების ან განხორციელების შანსი, ასე რომ ამ ორი კომპონენტის, სამხედრო და სამოქალაქო კომპონენტის შერწყმით და აქტიურობით სწორედ ჩვენ შევძლებთ
აი ამ მდგრადობის უზრუნველყოფას. ამ მიმართულებით ჩვენ ვაქტიურობთ, ბუნებრივია, ჩემი აქტიურობაც პირადი ჩემი გუნდის და მათ შორის განსაკუთრებით საერთაშორისო პარტნიორებთან ჩართულობა მაქსიმალურად ემსახურება სწორედ ამ მდგრადობის მაქსიმალურ გაძლიერებას. დღეს მე შეხვედრა მექნება ნატოს წარმომადგენელთან, ელჩთან, რომელიც სწორედ ამ მიმართულებით არის პასუხისმგებელი და ჩვენ ერთობლივ გეგმებსაც შევიმუშავებთ მომავალი თანამშრომლობის კუთხით. ეს არის ძალიან მოკლედ ზოგადად, რაც მინდოდა მეთქვა, კერძოდ მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენი ტრანსფორმაციის პროცესი აბსოლუტურად თავსებადია გლობალურ კონტექსტთან, ეს არ არის მოგლეჯილი კონტექსტისგან, ეს არის გააზრებული და სისტემურად ჩამოყალიბებული მიდგომა, რომელიც ნაკარნახევი იყო 2014 წლიდან ნატოში მიღებული გადაწყვეტილებებით, კერძოდ შეკავების პოლიტიკის ადეკვატურად, ახალი შეკავების პოლიტიკის ადეკვატურად, რომელიც მიმართულია პირველი თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე, მდგრადობის უზრუნველყოფაზე, საბრძოლო მზადყოფნის უზრუნველყოფაზე, მეორე სამართლიანად განაწილებაზე თავდაცვითი ბიუჯეტის, მესამე რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე და მეოთხე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მისიებში ჩართულობაზე. ამ ოთხივე მიმართულებით ჩვენ გადავდგით ძალიან პრინციპული ნაბიჯები. მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ძალიან კარგი საერთაშორისო აღიარება ყველა ფორმატში, იქნება ეს ეხლა ხან როდესაც ჩრდილოატლანტიკური საბჭოს წარმომადგენლები იყვნენ საქართველოში, განსაკუთრებით როდესაც სამხედრო კომიტეტი იყო 3 მარტს საქართველოში, ასევე პირად შეხვედრებში გენერალურ მდივანთან და ეხლა მაისში იგეგმება ასევე ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სტუმრობა საქართველოში, ასე რომ ყველა ეს ფორმა და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა და აღიარება იმ რეფორმებისა, რომელსაც ვატარებთ. ბუნებრივია, გარკვეული ყოველთვის ყველა რეფორმას ახლავს თავისი იდეალურისგან, ჩვენც არ გვაქვს ამბიცია, რომ ყველაფერი იყოს იდეალური, გარკვეული შეიძლება იყოს ხარვეზები, მაგრამ ზაობა გვაქვს ყოველთვის ამის გამოსწორების, რათა ვფიქრობთ, რომ ეს არის საერთო საქმე, ქვეყნის საქმე და სწორედ თქვენი ჩართულობით ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით მოვისმინოთ კრიტიკაც და მოვისმინოთ რეკომენდაციებიც, თუ რა შეიძლება უფრო კარგად გაკეთდეს, მაგრამ ერთი რაში შემიძლია სიამაყით დაღვნიშნო და ვთქვა, რომ პრინციპული გადაწყვეტილებები იქნა აღსრულებული, რომელშიც ჩვენ ძალიან ესე იგი თავდაჯერებულად გრძნობთ თავს, გამომდინარე იმ მაღალი მხარდაჭერისგან, რომელიც გვაქვს ნატოსგან და რომელიც გვაქვს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისგან და ამ კურსს ჩვენ აუცილებლად მომავალშიც გავაგრძელებთ. ამის სიტყვას გაძლევთ და გპირდებით. მაშინ მოდით ეს ფორმატი მე ვეცად ახლა ძალიან მოკლედ მეთქვა ჩვენი პრიორიტეტების შესახებ და გადავიტანოთ კითხვა-პასუხის რეჟიმში, კრიტიკის რეჟიმში, რეკომენდაციების რეჟიმში და ბოლოსთვის დავიტოვოთ ქების რეჟიმით. კი ბატონო. შეიძლება პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ძალიან ყოვლისმომცველი ინფორმაციისთვის და ამ ფორმატისთვის რომ კონფერენციებისგან და სხვადასხვა ტიპის დისკუსიებისგან განსხვავებით ეს უფრო შინაარსიანი და თემატური განხილვის საშუალებას იძლევა. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, პირველი ვიტყვი, რომ პრაქტიკულად ზედაპირზე ჩანდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მტკივნეული იყო თქვენთვის და განსაკუთრებით იმ ხალხისთვის, რომლებსაც მოუწიათ სისტემის დატოვება, შესამცირებელი იყო საშტატო განრიგი, განსაკუთრებით სამოქალაქო შტატების მიმართულებით ეს საწყადია და იმ სტანდარტზე დაწევა ძალიან რთულია, რასაც 55% იქნება, მაგრამ კარგია, რომ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადაიქმნა. როგორც აღინიშნა, გამოთავისუფლდა 32 მილიონი, მაინტერესებს აი 70%-დან რეალურად ციფრებში თუ არის ამის თქმა ამ ეტაპზე შესაძლებელი სადამდე ჩამოიქცა პერსონალის ხარჯებმა და დაახლოებით როგორია პროპორცია დღევანდელი მდგომარეობით. ასევე მაინტერესებს SDR-ის საკითხი, თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვა, რა თქმა უნდა ეს არის ის ძირითადი კონცეპტუალური დოკუმენტი, რომელიც არის ჩართული საკითხთა განისაზღვრების ინფრასტრუქტურა. თვითონ SDR-ის შემუშავება რა ეტაპზეა ამ პროექტისთვის და ასევე მაინტერესებს სამხედრო პოლიტიკური ვარაუდებიც არის SDR-ის ნაწილი და აქ რამე ცვლილება ხო არ არის დაფიქსირებული. რამდენად შეცვლილი გლობალური ან რეგიონული მასშტაბი და ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა კიდე ამ ეტაპზე ბოდის მოვიტვით უნდა ხალხში კიდე მომიწია თუმცა შევეცდებით ძალიან მოკლედ დავსვა საბრძოლო მზადყოფნის ცენტრი ახსენეთ. რაც არის თქო ძალიან მნიშვნელოვანი მაინტერესებს
სტატუსი როგორია? დაახლოებით ისეთი არის, როგორც აი ერთობლივი ცენტრის სტატუსი, როგორც აი JTEX აქვს, თუ ცოტა სხვა ტიპის ცენტრია. მადლობა. რომ ქართული და საქართველოსი ეს ბუნებრივია გასაგებია, თუმცა მაინტერესებს რომ აი ამ ხრივ სტატუსი თუნდაც საკავშირო როგორ იქნება გამოყოფილი, ამერიკული მხარის ჩართულობა როგორია და რა აუცილებლად გეტყვით დეტალებს. აქ ამ საკითხთან დაკავშირებით მისი მიზანი ანუ ეს pre-deployment ცენტრია, რომელიც თქვათ ავღანეთზე იქნება თუ საბრძოლო მომზადებაში, სასარგებლო მზადყოფნაში გულისხმობ მათ შორის ტერიტორიული თავდაცვის საკითხებზე. კი ბატონო. დიდი მადლობა მე იმისთვის რომ ვიყოს სრულყოფილი პასუხებში ვეცდები თითოეულ კითხვას თითო პასუხი და არა კითხვები შევკრიბო. პირველი დავიწყოთ პროცენტული მაჩვენებლით. ჩვენ დღეს სოციალურ ხარჯებში, ხელფასებში 61%-მდე ჩამოვედით, ანუ ეს არ არის ჯერ კიდევ სტანდარტი, თუმცა მომავალში გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი თავდაცვის მიმოხილვის სტრატეგია ითვალისწინებს ყოველ წელიწადში 30 მილიონით ზრდას. ეს დაბალანსდება, შესაბამისად, რა თქმა უნდა, არ ვაპირებთ კვლავ კადრებით, ახალი კადრებით დაკომპლექტებას, რომელზეც უარი ვთქვით, ეს მოცემულობა შენარჩუნდება, მაგრამ გაიზრდება მოცემულობა თანხებისა აღჭურვილობისკენ მიმართული, ამ დამატებითი თანხებით მაქვს მხედველობაში და ბუნებრივია ეს პროპორციები და პროპორციული მაჩვენებლები დაბალანსდება და შესაბამისად ჩვენ ნაწილობრივ, როგორც 4 წლის გეგმაზეა საუბარი, 55%-მდე დავალთ, რასაც ქვია სახელმწიფო უზრუნველყოფა. დღეს ეს არის 60-61%. თუმცა სულ მოგვიწია და ეს არის ჩემთვის ყველაზე რა თქმა უნდა გულსატკენი მომენტი, როდესაც, მაგრამ კიდევ ერთხელ ამ ხალხის თავდაცვის უნარიანობისთვის, ჩვენი ოჯახების და ჩვენი ქვეყნის მომავალი თავდაცვის უნარიანობის პერსპექტივისთვის გადავდგით ეს ნაბიჯები. აქ ლაპარაკია 2100 ადამიანზე სამოქალაქო პირზე და რამდენიმე 200 ოფიცერზე, რომელმაც თქვა უარი გაეგრძელებინა სამსახურის თავდაცვის უწყებაში. რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი რაოდენობა და შესაბამისად ამან მოგვცა სწორედ ეს დანაზოგი. რაც შეეხება თავდაცვის სამოქალაქო თავდაცვის სამოქმედო სტრატეგიას, სამოქმედო კი არა, თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტს, სწორია, SDR-ს. კერძოდ ამ მიმართულებით ჩვენ უკვე გვაქვს მზად დოკუმენტი, ეს პრემიერ-მინისტრმაც მოაწერა ხელი, უკვე 2 თვეა ეს დოკუმენტი მზად არის. ჩვენ არა მხოლოდ ეს დოკუმენტი გვაქვს მზად, მეცაც გეტყვით, რომ 70%, ესეც ძალიან ისტორიული ფაქტია, 70% არის შესრულებული. ჩვენ ოდესაც ამ დოკუმენტს ვადგენდით, ბუნებრივია მივიღეთ პრინციპული გადაწყვეტილებები, ვიცოდით რა უნდა გავუკეთებინა 4 წლის განმავლობაში და მე როგორც მინისტრმა ჩავთვალე, რომ დრო იყო სწორედ პრინციპული გადაწყვეტილებებისა ამ პერიოდში, რომელ პერიოდზეც საუბრობდი. და მან მოგვცა ის, რომ თითქმის ყველა მე მოგვიწია ამ SDR-ის შეცვლა, კერძოდ თუ თავიდან წერდით რეკომენდაციებს, მე ვწერთ უკვე და თქვენ როცა იხილავთ ამ დოკუმენტს, შესრულებული რა არის, ანუ მე ჩამონათვალი გვაქვს სტრუქტურა ისე დაყოფილი, რომ აი ეს შევასრულეთ, დარჩა ეს გასაკეთებელი. 70% ეს არის სწორედ არა მხოლოდ ჩემი შეფასება, ჩვენი უცხოელი კოლეგების და ჩვენი შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების, გენშტაბის ხელმძღვანელობის იქნა ესე იგი შესრულებული. მეცაც გეტყვით, ჩვენ ახალი დოკუმენტებიც მომზადეთ, კერძოდ თეთრი წიგნი, რომელიც აპრობირებულია მსოფლიოში თავდაცვის უწყებებში, მომზადეთ ასევე მინისტრის დირექტივების სახელმძღვანელო, მზად არის ეს დოკუმენტიც, ოღონდ არა 2 ან სხვა 3 წელზე, არამედ 1 წელზე, იმიტომ რომ პროცესები დინამიურია, ჩქარია და შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ ის იყოს 1 წელზე. ასე რომ ეს დოკუმენტები მზად არის, მეტიც SDR-ის შესრულების პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია მიუხედავად იმისა, რომ ეს დოკუმენტი 4 წელზეა გათვლილი. რაც შეეხება თვითონ შინაარს, სამხედრო პოლიტიკურ ვარიანტები და ვარაუდები, რა თქმა უნდა, არსებითად სხვა დოკუმენტია, ვიდრე წარსულში გქონდა, გამომდინარე იმ რეალობიდან, რომელიც 2014 წლის შემდეგ შეიქმნა, იქ არის გარკვეული საიდუმლო რომელიც საჯაროა ამას გამოვაქვეყნებდა ხვალ მექნება სწორედ კომიტეტში ეს წამოღებული ეს დოკუმენტიც, მაგრამ დიდი ნაწილი არის საიდუმლო, რომელიც გაწერილია სცენარებით, თუ რა სცენარები შეიძლება ომის შემთხვევაში იყოს და რა სცენარების შემთხვევაში რომელი დანაყოფი როგორ მოქმედებს. ანუ ესეც ძალიან კონკრეტულად არის გაწერილი თავის ინსტიტუციურ ცვლილებებთან. ანუ ეს დოკუმენტი
არის საკმაოდ მოზრდილი განსხვავებით მისი წინამორბედებისგან, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ რაც თქვენ ბრძანეთ, მიდგომები, საფრთხეები ახალია, რეალობა ახალი გვაქვს და ბუნებრივია აღქმის და ადეკვატური პასუხების საჭიროებებიც ახლად უნდა ყოფილიყო დანახული, აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი იქ არის გათვალისწინებული. რაც შეეხება ცენტრზე, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. მოკლედ პატარა ისტორიას მოვყვები მაშინ. ამ ცენტრის შექმნა უკავშირდება საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამას. ეს პროგრამა, როდესაც ჩვენ დავიწყეთ საქმიანობა, მაშინ ამერიკული მხარისგან იქნა წარმოდგენილი. თან ამ პროგრამის განხორციელებას გარკვეული წინაპირობები ჭირდებოდა. ჩვენ ეს წინაპირობები ყველა 100%-ით შევასრულეთ, ამ დეტალებში არ ჩავალ. მათ შორის რეფორმების განხორციელების კუთხით იყო ძალიან პრინციპული რეკომენდაციები და ეს რეკომენდაციები ყველა შევასრულეთ. ჩვენ მოვაწერეთ ხელი შემდეგ 3 წლიანი თანამშრომლობის გეგმას, კარპენტერი იყო ჩამოსული, სახელმწიფო თავდაცვის მდივნის თანაშემწის მოადგილე. სულ ახლა 3 კვირის წინ გახლავდათ მისი მემკვიდრე, ქალბატონი ლაურა კუპერი, რომელმაც უკვე ძალიან დადებითად შეაფასა, თქვენ ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ ის შეფასებები, რაც მან სენაკში გააკეთა, მე ვიყავი ძალიან ამაყი, როცა ამ შეფასებებს ვისმენდი. და რა სიტუაცია გვაქვს მაქსიმალური მხარდაჭერა, მან თქვა, რომ ეს პროგრამა დამტკიცებულია, თუ წინა ეტაპზე იყო განხილვის ეტაპი, უკვე ეს პროგრამა დამტკიცებულია და უკვე გადავდივართ კონკრეტულ აღსრულებაზე. და ამ პროგრამის ერთ-ერთი ელემენტი გახლავთ სწორედ ამ საწვრთნელი ინფრასტრუქტურის შექმნა, ანუ ეგრეთ წოდებული საბრძოლო მომზადების ცენტრის შექმნა. ეს იქნება ერთობლივი ცენტრი, ანუ აქ იქნება თანადაფინანსება ბუნებრივია ამერიკული მხარისგანაც. ჩვენ თებერვლის თვის დასაწყისში პირველ კვირას ვნახეთ ანალოგიური ცენტრი გერმანიაში, ამერიკული ბაზა, სადაც ანალოგიური სასწავლო ცენტრი არსებობს. მე პირადად მქონდა ამის შესაძლებლობა გენერალ ჰოჯესთან ერთად, ევროპის ამერიკის სარდალთან ერთად და სწორედ ამის მოდელი შეიქმნება საქართველოში. ეს იქნება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული მოკავშირესთან განვითარების კუთხით ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური გეგმა, რომელსაც წარსულში არ ქონია ანალოგი და აქ მთელი FMF-ის თანხები, რაც იყო წლების განმავლობაში მობილიზებული 2015-16 წლისა, ჯერ არ არის ათვისებული, იქნება მიმართული სწორედ ამ პროგრამის იმპლემენტაციისკენ. ერთ-ერთი კომპონენტი გითხარით, სწორედ ეს ცენტრია, ჩვენც თანამონაწილე ვართ ამ ცენტრის შექმნაში, თუმცა იქ მე მთელი თანხები მოხმარდება ასევე ტექნიკურ აღჭურვილობას და სხვა მიმართულებებს, სადაც სწორედ FMF-ის თანხები ჩაიდება და მე მთელი 4 წლის განმავლობაში ეს პროგრამა ითვალისწინებს ჩვენი ქვეითი ბატალიონების 9 ქვეით ბატალიონზე საუბარი მუდმივ მომზადებას. ანუ როდესაც მე გითხარით წინაპირობები საბრძოლო მზადყოფნისა, ეს არის დაკომპლექტება, ჩვენ უზრუნველყავით. როდესაც გითხარით დაბალანსება სხვადასხვა საბრძოლო ელემენტების და მათ შორის უზრუნველყოფის და მხარდაჭერის ელემენტების სისულეში მოვიყვანეთ. ერთ-ერთი ახლა დარჩა მნიშვნელოვანი არის აღჭურვა, რასაც ვაგრძელებთ და ვაკეთებთ და ასევე მუდმივი წვრთნა, რაც გრადობას უზრუნველყოფს აი ამ შეერაღებული ძალების. ასე რომ ეს პროგრამა იწყება, ეს უკვე ნიშნავს, რომ მეტი ამერიკელი სამხედრო მოსამსახურე იქნება საქართველოში, მეტი ნატო იქნება საქართველოში, ანუ მეტი უსაფრთხოება იქნება საქართველოში. და ოქტომბრის თვეში ჩვენ ვარაუდობთ, რომ წლის ბოლომდე, მოდით მაინც თავს დავიზღვევ, რომ ეს ცენტრი უკვე აშენდება, ხოლო მომავალი წლის მარტიდან დაიწყება ამ ქვეითი ბატალიონების მომზადება, წვრთნა. ასე რომ ყველანაირი წინაპირობა შესრულებულია, პროგრამა დამტკიცებულია და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენს პარტნიორთან ერთად, რომ ამ პროგრამის იმპლემენტაცია დავიწყოთ ახლო მომავალში. ამ ცენტრის ღირებულები რა დაახლოებით რა უჩნდება საქართველოს ზოგადად 10 მილიონს ვხვდებ, თუმცა როგორც გითხარით FMF-ის თანხები თქვენ იცით, რომ 2014 წლის შემდეგ ამერიკის კონგრესმა მიიღო გადაწყვეტილება, როგორც უკრაინას, მოლდოვას, საქართველოს გაუზარდა ეს თანხები 20 მილიონით, თუ იყო 10 მილიონი გახდა 30 და ეს თანხები ჯერ არ არის დახარჯული, ასე რომ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, თან ვსაუბარია შემდეგი წლების თანხებზე, 17-18 წლის თანხებზე, ანუ აქ ასეულობით მილიონი მოხმარდება სწორედ აი ამ პროგრამის განხორციელებას. თქვენი 10 მილიონი 4 წელს განმავლობაში თუ ერთი? არ ჩვენ ამ წელს მხოლოდ მარტო ერთ წელს, კი ბატონო.
რაღაც ფორმა რომ მივცეთ. კი ბატონო. ну, ჩამინიშნებს და იმის მიხედვით. კი, ყველას რა თქმა უნდა. რაზეც მიხეილ ჯერშვილი კანონიკური საბჭოს სახელმწიფო. რაზეც საუბრობდით მე რეფორმაზე რო საუბრობდი და 209 ოფიცერი იყო ამ დროისთვის დათხოვნილი. მაინტერესებს ეს თვითონ ეს რეფორმა და ეს დათხოვნის პროცესები და ეს ანაზღაურება რამდენად მეთოდური იყო, იმიტომ რომ მე ამ დროისთვის როდესაც ეს რეფორმა თვითონ ქვედანაყოფების დონეზე ჩამოვიდა, ამსახურობდი, ვიყავი პირველ ბრიგადაში და თვითონ ქვედანაყოფიდან გამომდინარე ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი. არ ვიცი ზემოთ სტრატეგიულად რამდენად ბიზნესშეწონილი იყო ეს სწრაფად მოხდა, მაგრამ მოხდა რამოდენიმე დღეების განმავლობაში კარგი და შემდეგ დაიწყო ეს ადამიანების განთავისუფლება და შესაბამისი ანაზღაურების გაკეთება. ანუ რამდენად ესე იყო გათვლილი და რამდენად მეთოდურად შეიძლებოდა ამ რამდენიმე კვირებზე, ამ თვეებზე ამ პროცესის განხორციელება. და კიდევ მაინტერესებს ამ თემას ეხება, ანუ აპირებთ თუ არა რიგით კაპრალების და სერჟანტების დონეზე ამ რეფორმის გატარებას, ასე იმიტომ რომ არის იქ შესაბამისი ხარვეზები. კი ბატონო, აი სწორედ ჩვენი ქების ერთ-ერთი საფუძველი გახლავთ ის, რომ ჩვენ პრინციპული ნაბიჯები გადავდგით, იმიტომ რომ რაც უფრო დააყოვნებ ამ ნაბიჯების გადადგმას, მით უფრო ეს პროცესი შეიძლება უსასრულობამდე გაგრძელებული იყოს. ჩვენ როგორც კი მოვახდინეთ იდენტიფიცირება პრობლემის, აი მეთოდურად როგორ დავიწყეთ. ეს არ იყო უცებ მოსვლა და გადაწყვეტილების მიღება, რომ თუ საჭიროა თანხების დაზოგვა, მოდით შევამციროთ კადრები. ჩვენ პირველი რაც გავაკეთეთ 9 აგვისტოს, ანუ მე დავიწყე 1 აგვისტოს საქმიანობა, შევქმნით უწყებაჩორისი კომისია, ყველა იყო წარმოდგენილი ამ კომისიაში, უშუალოდ საბჭო, კრიზისების მართვის, სხვადასხვა უწყებები და რა თქმა უნდა ჩვენი უცხოელი ექსპერტების მაქსიმალური ჩართულობით მოვახდინეთ იდენტიფიცირება პრობლემების და დავიწყეთ ეს რეორგანიზაცია ჯერ კიდევ სექტემბერში. პირველი რაც რომელიცაც დავიწყეთ ეს იყო სამოქალაქო ოფისი სამინისტროსი, ხოლო ოქტომბერ-ნოემბერში უკვე შევეხეთ შეიარაღებულ ძალებს, გენშტაბს და ერთს გეტყვით მაქსიმალური ჩართულობით გენერალური გენშტაბის და შესაბამისად ეს არ იყო მოწყვეტილი ვთქვათ შეიარაღებულ ძალების ჩართულობას თვითონ რაღაც პოლიტიკური ნიშნით მიღებული გადაწყვეტილებები ეს იყო სწორედ მათი ჩართულობით უზრუნველყოფილი პროცესი სპეციალისტების ჩართულობით უზრუნველყოფილი პროცესი და ერთ პატარა მაგალითს გეტყვით და ამით სიცხადე შევიტან კერძოდ საუბარია ძირითადად შეიარაღებული ძალები დატოვა ეგრეთ წოდებული ვარსკვლავიანი თანამდებობაზე ყოფნა სამოქალაქო პირებმა საუბარია 1750 ადამიანს. ვარსკვლავიანი თანამდებობა გითხარით რომ იყო თანამდებობა რომელიც არ ითვალისწინებდა არავითარ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს. ამიტომ ჩვენ დავსვით კითხვა ეს სიმახინჯე რომელიც არსებობდა და რომელსაც წლებია ჩვენი პარტნიორები გვეუბნებოდნენ რომ არსებ დედამიწის ზურგზე ასეთ სიმახინჯე არ არსებობს უნდა გავაუქმოთ მიუდექით შემდეგნაირად კერძოდ ვიღაცას უნდა შეეფასებინა მათი კვალიფიკაცია ვინც იყო ამ თანამდებობებზე შეიძლება ზოგიერთი მათგანი მართლაც საჭირო ყოფილიყო თავის კვალიფიკაციიდან გამომდინარე ამიტომ შევქმნით კომისია და შევქმნით ქვეკომისიები დაახლოებით 26 თუ რამდენი იყო ქვეკომისია ანუ აქ ამ ქვეკომისიამ საუბარი ესე გასაუბრება გაიარა 4000-ზე მეტ ადამიანთან ანუ ამას დაემატა ხელშეკრულებით ვინც ყავდა ისინიც და გამოვლინდა ზოგიერთი ვინც თავისი კვალიფიკაციით ჭირდება თავდაცვის უწყებას, მაგრამ გამოვლინდა ბევრი, რომელსაც ეს კვალიფიკაცია არ გააჩნდა და არც გავკვირვებია, იმიტომ რომ ეს მოთხოვნა არც წარსულში ყოფილა. ეს ხალხი სუბიექტურად დაინიშნა და შესაბამისად სამწუხაროდ კვალიფიკაციაც არ ჰქონდათ უწყებაში თავიანთი საქმიანობის განხორციელების. მე გეტყვით პატარა მაგალითს, იყო რაღაც მოგონილი თანამდებობები, არ ვიცი აი ნუკლი შემახსენე, მე მანქანე, მე აკუმულატორე და ასე აქ ლაპარაკია ისეთ კადრებზე, რომელთაც უწყების თავდაცვიანობა საერთოდ არ დამდგარა, კითხვის ნიშნის ქვეშ ან საერთოდ მისი განვითარების პერსპექტივა. ამიტომ ხოლო ნაწილი დანარჩენი შეეხო ოფიცრებს და ამას არ უნდა დიდი ანუ მეთოდური მიდგომა, კერძოდ აქ შეიძლება ოფიცერს კითხო, სურს მას დარჩენა თუ არ სურს დარჩენა. და ბევრმა მათგანმა გითხარით 2009 მიიღო კომპენსაცია და 153-მა პლუს სრული გამოთხოვება ჩვენ თანხებში ვიყავით შეზღუდული მიიღო ეს კომპენსაცია. რამ განაპირობა ეს გამაპირობა ახალმა მიდგომა და მოთხოვნა. კერძოდ თქვენ იცით რომ ბევრი ეს მოთხოვნები მანამდე ნუ ახლა
ალბათ არ იყო დღის წესრიგში ისე აქტუალურად დამდგარი. დღეს ჩვენ ამ მოთხოვნებს ნატო სტანდარტი მარტო იმ თეორიაში გაწერილი მოთხოვნები არ არის, არამედ უკავშირდება პირველ რიგში ჩვენს ფიზიკურ მზადყოფნასაც, ხო ასეა. ჯარისკაცი უნდა იყოს იმ კონდიციაში, რომ შეერდა ოფიცერიც განსაკუთრებით ასაკიდან გამომდინარე, რომ ქონდეს ფიზიკური მომზადების შესაბამისი დონე. ჩვენ ახლა გაზაფხულზე გვინდა სწორედ ეს სტანდარტები შევამოწმოთ და გამომდინარე აქედან ბევრმა მათგანმა ჩათვალა, რომ ამ სტანდარტებს ალბათ ვერ დააკმაყოფილებს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში არ უვარჯიშია, არ არის ფიზიკური კონდიცია იმ დონემდე, რომ ჩააბაროს ეს ნორმატივები, თუმცა მეც გეტყვით, რომ ეს არ არის რაღაც დრაკონული სტანდარტები, არამედ სამჯერ აქვს შესაძლებლობა ადამიანს იმ შემთხვევაში თუ ვერ ჩააბარებს ახლა გაზაფხულზე 3 თვის შემდეგ კვლავ წადოს და მერე უფრო შეზღუდულ ვადებში მესამეჯერაც წადოს. ანუ აქ რა თქმა უნდა სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე ხელმძღვანელობთ. ასე რომ ეს იყო მეთოდური, კომპლექსური, ჩართულობის მაღალი ხარისხი. ხო, ეს ცალკეული ახლა იყო სტრუქტურული ერთეული, მაგალითად ჰაუტვახტე იცით რომ გაუქმდა საერთოდ, მაგრამ 51 თანამშრომელი მაინც აგრძელებდათ. ანუ საქმიანობას იყო ასეთი ხარვეზები, ხო მე ძირითადად წარსულის პრობლემებზე არ მინდა საუბარი, მომავალთან დაკავშირებით მინდა უფრო აქცენტების გაკეთება და ამან განაპირობა ჩვენი მეთოდური მიდგომა, ამან განაპირობა ჩვენი პრინციპული და სხარტი და სწრაფი ნაბიჯების გადადგმა, რამაც მოგვცა კონკრეტ თანაც რატო იყო ეს კიდევ მთავარს გეტყვით. თქვენ იცით რომ პარლამენტი ბიუჯეტის შესახებ კანონს იღებს დეკემბერში. ჩვენ თუ არ გავუკეთებთ ამ ქმედით ნაბიჯებს, თუ ვინ უნდა დატოვოს შეერაღებული ძალები, რა რესურსი გვრჩება, ჩვენ 1 წელი დავკარგავდით. ჩვენ დავკარგავდით მათ შორის ამ პროგრამის განხორციელების მათ შორის ვიტყოდი შანსსაც, რასაც ქვია საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა. იმიტომ ერთ-ერთი მოთხოვნა მათ შორის გახდათ ოპტიმიზაციის და რეორგანიზაციის მიმართულებით პრინციპული ნაბიჯების გადადგმაც. რა ჩვენ სწორედ აი ამ სტრატეგიული ამოცანებიდან და საცოცხლო ქვეყნისთვის ინტერესებიდან გამომდინარე სწრაფად და დროის მოკლე მონაკვეთში გადავდგით. ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთ წამოადებელში ითქვას, ანუ ანაზღაურებასთან დაკავშირებით მაინტერესებს კონკრეტულად, იმიტომ რომ ეს ადამიანები ახლა თქვენ ახსენით, რომ ანუ ფიზიკური გამოცდის ჩაბარების პრობლემა ზოგს ექნებოდა და გადაწყვეტეს ამიტომ წინასწარ დაეტოვებინათ ჯარი, აიღოთ შესაბამისი ანაზღაურება და აღარ ყოფილიყო შეერაღებულ ძალებში. ანუ თუ იყო იმის საშუალება, რომ ეს ადამიანები დათხოვნილები ყოფილიყვნენ ანუ სამართლებრივ ფარგლებში, ანუ ამ ადამიანს ფიზიკური მონაცემები რო ჩააბაროს გამოცდა და შესაბამისად არ აქვს მაგალითად სამსახურები უცოდნო. რა საჭირო არის ამ ანაზღაურების გადახდა ამ ადამიანისთვის და რატო არ დავუთხოვთ ამ ადამიანს ანუ მოვალეობის შეუსრულებლობის ან შესაძლებლობის უკმაყოფილების შეაძლებლობა. თქვენ ამბობთ რომ კომპენსაციის გარეშე თუ ვერ ჩააბარებდა 55000 ლარი იყო ერთ შემთხვევაში გადასკილი და ესეთი ბევრი შემთხვევა იყო. გეტყვით რა ანაზღაურება იყო, ანუ რატო არ ვიყენებთ ამ კანონიერ ხარეს, როცა შეიძლება რომ ეს ჩვენ მოვიქეცეთ ფიქრობთ სამართლიანად, კანონი ამას არ გვიზღუდავდა, ბუნებრივია, სამართლიანად მოვიქეცეთ, იმიტომ რომ როდესაც წლების განმავლობაში ადამიანს ასეთ მოთხოვნებს არ უყენებენ და შემდეგ ეუბნებიან რომ შენ ეს მოთხოვნები უნდა შეასრულო, ბუნებრივია, მას უცდება განცდა რომ მას უსამართლოდ ეპყრობიან, ვისაც ეს განცდა შეიქმნა და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ ეს განცდა სწორედ გაგვიხარწყლებინა იმ სამართლიანი მიდგომით სახელმწიფო თქვენ იცით რომ სოციალური პრინციპით ხელმძღვანელობს იქ სადაც და ამ შემთხვევაში მიზანშეწონილობის პრინციპით ხელმძღვანელობს ჩვენ ვთვლით რომ ამ შემთხვევაში დაუფასეთ მათ სტაჟი დაუფასეთ მათ განსაკუთრებით ვეტერანებს თავიანთი 8 წლის სამშობლოს წინაშე და მივეცით ღირსეული კომპენსაციები კიდევ ერთხელ ვამბობ იმიტომ რომ უცებ ადამიანს უთხრა რომ შენ 3-4 თვეში უნდა ჩააბარო გამოცდები ფიზიკურ ტესტირებას ჩაგიტარებთ როდესაც ის წლები არ ემზადება ამისთვის ეს ერთგვარი უსამართლობაა რომ მარტო ამ საბაბით აი თქვენ როგორც თქვით დაითხოვო სამსახური და ჩვენ დაუფასეთ 8 წლი და მეტიც უთხარით რომ თუ იქნები მზად 3-4 თვეში არავინ არ არის წინააღმდეგი თქვენი სამუშაოს გაგრძელების მაგრამ მათ თქვეს რომ ამის სურვილიც არ აქვს და უფრო მზაობა არ აქვს თავიანთი ფიზიკური კონდიციიდან გამომდინარე ასე რომ ვფიქრობ რომ იყო ძალიან სამართლიანი სწორედ ეს მიდგომა რაც ასევე შეერაღებულ ძალებში ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს იმიტომ რომ მათი 8 წლი დაფასდა აი თქვენ გაანაწილებთ პასუხი მაშინ თუ შეიძლება რომ ბატონო კი ვასწრებ აბა მაშინ ქალბატონ ნატოს ხო სწორია პირველი თქვენ უნდა დაგისვათ ერთადერთი
ჩემს გარდა. დიდი მადლობა და დიდი ბოდიში პირველში ჩემს კოლეგას წავადი დიდი მადლობა და საინტერესო პრეზენტაციისთვის და კონტენტისთვის რომ გამოვიდეთ სურვილი და მზადყოფნა ჩვენი მოსაზრებები გაიზიაროთ. მე მაინტერესებს ერთი რამ. ადრე ვიყავ თავდაცვის მობილიზაციის პროექტის განხილვის შეხვედრაზე. ისეთი შთაბეჭდილება რჩება ის რომ ჩვენ მომზადებ რეზერვის მობილიზაცია. ისეთი შთაბეჭდილება რჩება რომ ჩვენ მომზადებით კლასიკური კონვენციური ომისთვის, მაგრამ ჩვენ საფრთხები გვაქვს არაადეკვატური და ალბათ განუზომელი რუსეთის ფედერაციის მხრიდან და ეს საფრთხები ალბათ ყოველდღე იხვეწება და ყოველდღე ფანტაზიის უნარს ალბათ ვერ გასცემს. ფედერაციის აი რამდენადაც გათვალისწინებული თქვენს რეფორმებში და თქვენს თუნდაც მინისტრის ხედვაში, თუნდაც SDR-ში ის არაპროპორციული საფრთხეები, რომელიც შეიძლება რუსეთის ფედერაციის მხრიდან მომდინარეობდეს. ჰიბრიდული საფრთხები, კიბერსაფრთხეების პრობლემები, თუნდაც ჰუმანიტარული საფრთხეები, ვერ გეტყვი ერთი კვირის განმავლობაში ქიმიური იარაღის გამოცდის მოწმე გავხდით. ანუ ასეთ საფრთხეების მიმართ არის თუ არა ჩვენი შეიარაღებული ძალები მზად და მემზადებით თუ არა რომ ასეთ საფრთხეების წინაშე დავიწყოთ. მეორე თქვენ გზავნით რომ ნაწილაკების მასშტაბის განათლების ზონი ალბათ ამას უნდა შეესაბამებოდეთ და სამწუხაროდ ვერ მოვისმინია, მაგრამ ალბათ ამ მიმართულებითაც ვფიქრობ თქვენ. მე მაინტერესებს ოფიცრების, თუნდაც უმცროსი ოფიცრების, მაღალი დონის ოფიცრების განათლების მიმართულებით და რეფორმებია დაგეგმილი. თავდაცვის სამინისტროს აკადემიის ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სალაპარაკო ყველა მიმართულებით, უბრალოდ დროში ვერ ჩავეტევ. განათლებთ გეტყვით ახლა, მოდით და ისა კითხვა პარემ გადავაბამ სერჟანტებზე, კაპრალებზე და რიგითებზე რაც ვკითხა, მაგასაც ვიტყვი. მოდი ჯერ დავიწყოთ პირველი. პასუხი, რა თქმა უნდა, როდესაც ვამბობ SDR არის სრულიად ახალი დოკუმენტი, გულისხმობს იმას, რომ სწორედ იმ ახალი გამოწვევების და საფრთხეების ადეკვატურად მე ზოგადი ტერმინის საფრთხეს რო გულისხმობ, კონკრეტიკავს გულისხმობ, ანუ კიბერშეტევებს გულისხმობ, ასიმეტრიას გულისხმობ ამ ომების, ჰიბრიდულ ომების, მათ შორის ახლა უკრაინაში ჩვენი ვიზიტი სწორედ ამას ითვალისწინებს, რომ არა მხოლოდ ჩვენ ვიყოთ, თქვა ჩვენი რეფორმების გამზიარებლები, არამედ მათ აი ამ ჰიბრიდული ომის პრაქტიკა დაგვანახონ და ინფორმაცია მოგვაწოდონ, რათა ჩვენ ამ საფრთხეებს, როდესაც ვამბობ ადეკვატურად და ერთობლივი სტრატეგიით უპასუხოთ, სწორედ ამ სპეციფიკას გავეცნოთ და ადეკვატური პასუხებიც გქონდეთ. ახლა მოდით რას ვაკეთებთ ამისთვის. უფრო კონკრეტულად რო ჩავიდეთ. კერძოდ, სწორედ რომ თქვენ რატომღაც დაგჭათ შთაბეჭდილება, რომ აი მობილიზაცია, რეზერვის სისტემა ეს ნიშნავს, რომ ანტისატანკო, თქვა ხელშეკრულები ანტისაჰაერო, მაგრამ ეს საჰაეროც, ტანკიც, ქვეითიც, артиლერიაც ეს ყველაფერი რაღაც ძალიან კლასიკური ომის განცდას ბადებს და არა იმას, რაც თქვა ზოგჯერ რეალობაში. აი, მოდით ახლა მოკლედ გეტყვით. რა თქმა უნდა, კლასიკური ელემენტებიც უნდა ყავდეს შეიარაღებულ ძალებს, ალბათ უფრო დიდი რაოდენობით და უფრო მოჭარბებულად და მათ შორის უნდა იყოს ამ კონკრეტულ საფრთხეებზეც ორიენტირებული. ხა ჩვენ ანაბიჯები გადავდგით ამისთვის. სწორედ გამომდინარე იქიდან, რომ ვამბობთ, რომ ანტისაჰაერო სისტემა უნდა გვყავდესო, თქვენ იცით, რომ ერთ-ერთი კომპონენტი ჩვენი ის არის, რომ თქვათ, უარს ვამბობთ ძველი წარმოების სუ 24-ებზე კლასიკური ავიაციისთვის 25-ებზე უკაცრავად ეს არის კლასიკური კომპონენტი ავიაციისთვის ბომბდამშენების არსებობა. ჩვენ უარს ვამბობთ სწორედ გამომდინარე იქიდან, რომ საფრთხეებს განსაკუთრებით ადეკვატურად ავიქვამთ რუსული ომის შემდეგ და ვამბობთ, რომ ჩვენ არც გეოგრაფიული რელიეფი გვაქვს, ჩვენ არც სათადარიგო ნაწილები გვაქვს ამისთვის და უნდა ვიყოთ უფრო ადაპტირებული იმ საფრთხეზე, რომლის წინაშე შეიძლება საქართველოს აღმოჩნდეს. ამიტომ აქცენტს ვაკეთებთ უფრო უპილოტო ვერტფრენებზე, აქცენტს ვაკეთებთ უფრო ვერტფრენებზე. ასევე, როდესაც ვსაუბრობ მდგრადობაზე, მე გითხარით, რომ ეს მხოლოდ სამხედრო კლასიკურ ელემენტებს არ გულისხმობს, ეს გულისხმობს ასევე ის, რაც ჩამოთვალეთ ყველაფერს. კერძოდ გულისხმობს საინფორმაციო კამპანიასთან ბრძოლასაც, გულისხმობს სხვადასხვა ბრძოლის მეთოდებსაც და საზოგადოების ჩართულობასაც. აი, პირველი დავიწყოთ მოქნილი, მე რო ვთქვი, მოქნილი დაბალანსებული, რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ და საფრთხებთან ადაპტირებადი. ეს იმას ნიშნავს, რომ სწორედ არა მხოლოდ კლასიკური ციფრი და რაოდენობა გქონდეს და კლასიკური ელემენტები შეიარაღებული ძალების, არამედ გავიგოთ კონკრეტული საფრთხე რა არის და კლასიკურ ელემენტებთან ერთად იყოს ეს მოქნილი სწორედ ამ საფრთხეზე. ანუ შეეძლოს ადაპტირება ამ საფრთხეზე. შეეძლოს მათ შორის დეცენტრალიზებულად მართვა და არა მხოლოდ კლასიკურად მარტო ცენტრზე იყოს დამოკიდებული.
შეეძლოს მათ შორის ერთ-ერთი კომპონენტი ასევე არის ჩართულობა საზოგადოების მაქსიმალურად ეს მობილიზება არავითარ წინამდებობაში არ მოდის კლასიკურ მიდგომასთან და რატომ? იმიტომ რომ ტოტალური თავდაცვის კონცეფცია გულისხმობს სწორედ იმას, რომ რაც შეიძლება საზოგადოების ფართოწრე იყოს ჩართული გამომდინარე საფრთხის მასშტაბიდან. საფრთხის მრავალსახეობა არ ნიშნავს საფრთხის მასშტაბის სიმცირეს. საფრთხის მრავალსახეობა ნიშნავს სხვადასხვა საფრთხის ადეკვატურად მომზადებას, მაგრამ საფრთხე დიდია, ამაზე არავინ არ დაობს რუსეთიდან მომდინარე და ამიტომ გულისხმობს გლობალურ ჩართულობას. ამიტომ გულისხმობს ყველა ერისთვის, რომელიც მეზობელი ერია და ქვეყანა რუსეთის, რომ რაც შეიძლება მობილიზების მაღალი ხარისხი ქონდეს, ანუ ჩართულობის მაღალი ხარისხი ქონდეს. ამიტომ არის სწორედ ჩვენ გადავწყვეტეთ რეზერვის სისტემის ამოქმედება მომავალ წლიდან პილოტ პროექტების სახით, შემდგომ უკვე დაფინანსების ყოლობაზე უკვე ამის გაფართოება, ანუ ეს ყველაფერი არის კომბინაცია სწორედ იმ კონკრეტული საფრთხეების საპასუხოდ, რა საფრთხეების წინაშე თქვა დგას დღეს უკრაინა. უკრაინაშიც მაგალითად ზუსტად როგორც სკანდინავიის ქვეყნებსა და ბალტიის ქვეყნებში მიდგომები არის ადეკვატური, მიდგომები არის ისეთი როგორც ჩვენ გვაქვს, სწორედ ამიტომ ავადგინეთ წვევანდელთა სისტემა, ამიტომ გვინდა მობილიზების სისტემის რომ ფართო ჩართულობა იყოს, ამიტომ გვინდა რომ კომპლექსური პასუხი იყოს ამ საფრთხეებზე. კომპლექსური პასუხი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კი არ უნდა ვიყოთ, თქვათ, ტანკების შეძენაზე ორიენტირებული, არამედ უფრო მოქნილ ანტისატანკო სისტემაზე ორიენტირებული. კლასიკურია თქვენი გაგებით, უფრო იქნებოდა ბომბდამშენზე ან ტანკების შეძენაზე ორიენტირებული. ჩვენ ეს ხუთი მიმართულება, ამიტომ ავირჩიეთ, რომ ეგ არის სწორედ საფრთხის ადაპტირებისთვის ყველაზე საუკეთესო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ანტისაჰაერო, თუ ანტისაჰაერო არ გაქვს და სულ 25 ჰაერში გაუშვი, იმას უცებ ჩამოაგდებენ, ეს გვასწავლა ომმა. ამიტომ შენ მით უფრო ოკუპირებულ ტერიტორიებზეა უკვე ეს ანტისარაკეტო სისტემები რუსეთის განლაგებული, ამიტომ ამ საფრთხეზე უნდა იყო უკვე ადაპტირებული. ეს იმას ნიშნავს პირველ რიგში შენთვის არა ბომბდამშენების შეძენას, ან არსებულის მილიონობით დოლარი უждდება გარემონტებას და იმაში სისრულეში მოყვანას, არამედ პირველ რიგში ანტისაჰაერო სისტემაზე ორიენტაციას. ეს ნიშნავს ანტისატანკო სისტემაზე ორიენტაციას. ეს ნიშნავს სადაზვერვო შესაძლებლობების გაძლიერებას. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. და მე როდესაც ყოველთვის ვამბობ მდგრადობა, სწორედ ეს ნიშნავს ვარშავის სამიტზე მდგრადობა განმარტეს როგორც სამოქალაქო და სამხედრო ელემენტების კომბინაცია, იმიტომ რომ საფრთხე არის ჰიბრიდული, საფრთხე ითხოვს დიფერენცირებულ და დივერსიფიცირებულ მიდგომას და არა მხოლოდ კლასიკურ სამხედრო მიდგომას და ჩვენი მიდგომას, როდესაც მე ვამბობ ამ 4 ელემენტზე და მდგრადობას ყოველთვის ვახსენებ პირველ სტრატეგიული მიმართულების პარაგრაფში, გულისხმობს სწორედ კლასიკურთან ერთად აი ამ ელემენტებზე აქცენტის გაკეთებას, როგორც მოდერნიზაციის ნაწილში, ისე სამოქალაქო ჩართულობის ნაწილში. ამიტომ თქვენი როლი, მათ შორის მარტო იმას არ ნიშნავს, თქვათ მე შემთხვევით არ მithქვამს, არის განუსაზღვრელად დიდი, არ ვიცი, ჩვენ შეგვიძლია ერთად დავგეგმოთ კიდევაც რეგიონში გასვლები, ამის მიწოდება, ამის მნიშვნელობის, რომ მაგალითად წვევამდელთა სისტემა ფინეთში სულ სხვანაირად არის გაგებული, ვიდრე ჩვენთან. ფინეთში ეს არის მოთხოვნა შინაგანი ადამიანის, იმიტომ რომ ასე არიან დაბადებულები და გაზრდილები, ამიტომ ცნობიერების ამაღლება არის მდგრადობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი. მე ესე ვთვლი და აქ სამოქალაქო აქტიურობა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. აი, როდესაც ანალიტიკური საბჭოს წარმომადგენელი იყო რეგიონალური ჩამოსული, მე მას სწორედ ვთხოვე, რომ იქნება ეს დავაორგანიზოთ გასვლები, შეხვედრები, მათ შორის როგორ მოქმედებს ცალკეული პარტიზანულად თუ სხვა, ხა არ მინდა კამერების წინ უფრო მეტ დეტალებზე საუბარი, ამ ჰიბრიდული საფრთხეების კვალდაკვალ, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა მოდერნიზაციის პარალელურად არის ჩვენი ცნობიერების გამტკიცება ნატოსკენ და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან მოკავშირეობის მიმართულებით და აქ მე მგონი ყველას ჩართულობა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ასე რომ მოკლედ რო შევაჯამო კიდევ და განათლებაზე, ხო მოდით აი ორი სიტყვას ვიტყვით განათლებაზე. რა თქმა უნდა ცენტრალური და სწორედ ის რომ პირველ ფინანსებს ჩვენ მიმართავს სწორედ ინფრასტრუქტურაში, წვრთნებსა და განათლებაში მეტყველებს იმაზე, რომ ეს არის ჩვენთვის პრიორიტეტული. ჩვენ აქცენტი არ გავუკეთებია ჯერ აღჭურვაზე. სხვადასხვა ერთ-ერთ პირად საუბარში მითხრეს კიდევაც ამერიკელებმა, რომ ყველა გვეუბნებოდა, აი ეს გვინდა ის ვიყიდოთ, ეს მოგვეცით და ეს მიდგომაც მოსწონთ, რომ პირველ რიგში ინსტიტუციურ აღმშენებლობაზე ვზრუნავთ. განათლებაზე, ინფრასტრუქტურების შექმნაზე და შემდეგ თუ